სახელი თამამისათა და ძისათა და წმინდისას უისათა ჩვენთან არის ღმერთი ღმერთმა დაგლოცოთ ღმერთმა გარგახაროთ ის კურთხევა წყალობა მადლისი კეთე არ უკრებდეს არც ღმერთაგას ღმერთმა გარგაძლიერო დიდი მადლობა ყველასთვის მოდიხარ ღვთისმსახურებასა ღვთისმსახურებას ესწრები ეძალე მნიშვნელოვანია თქვენი სულების აცხონებლად თქვენი ოჯახის წევრების დასალოზად იმიტომ რომ ერთი ოჯახის წევრიც რომ მოდის ეკლესიაში ოჯახში ზარდი ძალა არის კარგია ყველა ოჯახის წევრი დადის ეკლესიაში სამწუხაროდ ესე არ ხდება ხოლმე მაგრამ ის ერთი ადამიანიც კი ოჯახიდან წამოსული რომელიც სახს ტოვებს და ღვთისმსახურებას და ღმერთის სახლში მოდის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და შენ ღვთის სახლში მოდიხარ მოაშურებ დილით ადრე სიცივეში ყინვაში და რომ გინდა რომ შენ ღვთის სიტყვა მოისმინო ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მე ისე რომ სახლში ბრუნდები და ეს მადლი რომ შეგაქვს ეს შენ სახლში ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადრე ყველა ოჯახის წევრი ესწრებოდა ეკლესიას ყველა ესწრებოდა ეკლესიას წარმოდგენილი ხო ადამიანი წირვას არ დასწრებოდა ეგეთი რამე ხო გამორიცხული ჩვენი წინაპრები ესე ცხოვრობენ ესე იყო ჩვენი წინაპრები და არასოდეს ქართველი კაცი ღვთისმსახურების გარეშე საკუთარ თავს არ ტოვებდა როგორ შეიძლება ადამიანს საკუთარი თავი ღმერთის მადლის გარეშე დაეტოვებინა როგორ შეიძლება ადამიანს საკუთარი თავი დაეტოვებინა ზიარების გარეშე და ზიარების გარეშე ყოფილიყო ყველაფერს აკეთებდნენ ქრისტიანები იმისთვის რომ ისინი თანაზიარები ყოფილიყვნენ ქრისტესთან და ქრისტეს ზიარების გარეშე მათ არ ეცხოვრათ ამიტომ ყველა ისეცოდოს გაურბოდნენ რომელიც მას ზიარებას აუგზავნა და ებრძოდნენ ამ ცოდვას და წელი ასებით იბრძოდნენ ამ ცოდვის წინააღმდეგ და ერთმა შეგაძლებინოთ ყველას ღვთის მადლით ღმერთის ერთგულები გაგეტარებინოთ ეს ცხოვრება ძალიან მნიშვნელოვანია დღეს აი სახარება იყო წაკითხული გესმოდათ ხო დღევანდელი სახარება დიაკომმა წაიკითხა მამა გრიგოლმა და ერთი ბრმა კაცი იყო რომელიც ითხოვდა მხოვნელი იყო ქუჩაში იჯდაოდა ფულს ხოვლობდა და უცხო ხმას შემოესმა და იკითხა რომ რა ხმაური არისო ესე იგი ქუჩაში მიჩოული ხო ესეთი ხმაური არ უნდა ყო რაღაცა უჩოულო ხდებოდა მის ირგვლივ და ეს უთხრეს რომ ესო ნაზარეველი მოდის მაუნდა გამოეროს ქუჩაში და მე ის თხოვს რომ გეხვეწებითო მაშინ იესოს ვიძახსო დამეხმარეო თხოვო შემეწიო და რითი გინდა რომ დაგეხმარო მოცხარი კითხვას უსვამს მინდაო რომ თვალი ამეხილო რომ თვალი ამეხილოსო და საოცარი განმარტებებია დღევანდელი სახარების თემასერია რომ ის არითხოვსო მარტო ხორციელი თვალის ახილოსო ის ითხოვს სულიერი თვალის ახილოსო რომ მას სულიერი თვალის ახილოსო უთო რომ მარტო ხორციელი თვალი როცა ადამიანს აქვს დაგებული მას არაფრის დანახვა არ შეუძლია შეიძლება სახარებას წელია გაცოთ თვალი გაქვს და ვერ ხედავთო ყური გაქვს და არ გესმით შეიძლება ადამიანს თვალი ახლი ქონდეს ყველაფერს ხედავდეს მაგრამ რეალურად ვერაფერსაც ვერ ხედავდეს და შეიძლება პირიქით ადამიანი იყოს ბრმა და ვერაფერს ვერ ხედავდეს გარეგნული თვალით მაგრამ მას სულიერი თვალი სულის თვალი გახსნილი ქონდეს, გულის თვალი გახსნილი ქონდეს და ისმე და ხედავდეს ამ ყველაფერს. აი ეს ქართულებს საოცარი სიტყვები გქონს. აი თუ და ადამიანს თუ გინდა რამე თხოვოდა, როგორ თუ გინდა რომ კარგად მოგისმინოს, ესე ამისეუნებია ხოლმე. გეხვეწებიო რა, გულის ყურით მომისმინეო, მარტო კი არ მომისმინეო, გულის ყურით მომისმინეო. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ თელი გულით მომისმინე, აი თელი შინაგანებით მომისმინე, რომ მარტო ესე რომ ყურმა გაიგო, ეს შეიძლება საკმარისი არ იქნება. აი ეს სიტყვა რასაც მე შენ გეუბნებიო გულში ჩაუშ ეს სიტყვა და გეხვეწები გულიდან მომისმენეო ჩემი საქმელი რაც მე მინდა თელი გულით გითხრაო იმიტომ რომ ჩემი ძალიან მნიშვნელოვანია შენ რომ გულის ყურით მომისმინო მე იმიტომ რომ ის რასაც მე გეუბნები ძალიან მნიშვნელოვანია სიტყვა ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას თუ როგორ მიუდგებ ადამიანი ამ ყველაფერს თუ შენი თვალი ხედავს თუ არა იმას რაც უნდა დაინახო რაც ძალიან მნიშვნელოვანია რაც სულისთვის ძალიან სასარგებლოა და ძალიან სამკურნალოა სულისთვის და ამიტომ ადამიანს სწირდეს თელი გონები, თელი ფიქრით რომ ღმერთს დაუკავშირო საკუთარი ცხოვრება. ერთ-ერთი ადამიანი მესაუბრებოდა, ერთი ძალიან წარმატებული ადამიანია, აი ესეთი აი ძალიან ცნობილი, ძალიან წარმატებული ადამიანი და მესაუბრებოდა რომ ამაო, იცი აი რას მივხვდიო ამ ბოლო დღეებშიო, სულ ფიქრობ, ძალიან ვერს ფიქრობ რომ თან მას ისეთ გარემოში უწევს ყოფნა, აი ძალიან ისეთ პოპულარულ ადამიანებთან, ძალიან დიდარ ადამიანებთან, თვითონაც ესეთივია და ისინიც მისი გულის ადამიანები ცხოვრობენ, ყველა ეს ადამიანია და მამო, ამ გარემოში რო ვარ ხტებიო რომ მათთან ღმერთი არ არისო. იცი როგორ მე პირადად ვიცი როგორ მატერიალისტი ვარო და ჩემს ეს ადამიანებიო, საერთოდ არ ფიქრობენ იმაზეო რომ მე ღმერთთან წარდგებია და ყველაზე სამწუხარო იცი რა არისო? მიუხედავად იმისა რომ ამ ადამიანებს ყველაფერი აქვთო რეალურად მათ არაფერი არ აქვთ. იცი როგორ დეპრესიაში არიანო, იცი როგორ დასტრესირებიან ეს ადამიანები,
ვისაც აქვთ აი საოცრად დიდი საშუალებები, საოცრად წარმატებულები არიან, თეოსოფიო იცნობს ამ ადამიანებს, მათ პატივისცემენ, როცა ისინი გამოდიან სცენაზე, რაღაც, მაგრამ აი გულში არაფერი არ აქვთ. აბსოლუტური სიცარიელე, დაცლი არიან ყველაფრის და ყველასგან. არაფერი მათ არ აქვთ. და მე რას მივხვდი, ის მივხვდი იმასვე, რომ ჩემ გულში ღმერთი არ იყო. მე ღმერთის გარშე ყავდა ადამიანს, რომელსაც ღმერთი არ აყავს გულშიო. მას არაფერი და არავინ არ აყავს და არაფერი არ აქვს ცხოვრებაში. ღმერთის გარშე ადამიანის ცხოვრება არის აი როგორი ფიტული და როგორი ცარიელი ეს ადამიანი? ყველაფრის და აი ყველაფერი ცარიელი. აი დააკვირდით აი ბოლო მოვლენებს თელზედამიწაზე, თესოფლიოში. ნახეთ აი როგორი რაღაცები ხდება თელზედამიწაზე. როგორ წინაამდე წავიდა, ჩვენ წინაამდე როგორ წავიდა ბუნება. როგორ დაუპირისპირდა ბუნება ადამიანს, აი მიხვდება, შედავთ აი დღევანდელ დღეს, როდესაც არის 21 საუკუნე, ტექნოლოგიების საუკუნე, წარმოიდგინეთ, როცა ერთ წამში შეგიძლია დღეს ხანძარმა როგორ უნდა აჯობოს დღეს ადამიანს. ესეთი ტექნოლოგიების ხელში შეიძლება სადღაც მიკრობულ ქვეყანაში შეიძლება ვერ ჩააკრო ხანძარი, მაგრამ ისეთ ტექნოლოგიურ ქვეყნებში, ისეთ იმეში, როგორ შეიძლება ხანძარს ვერ მოერიო ამერიკაში, ავსტრალიაში, ისო წარმოუდგენელი რამე არის. მაგრამ იცით რა არის? ადამიანმა გააბოროტა ბუნება და ბუნება დაიპირისპირა. საკუთარი ბუნება თვითონ დაიპირისპირა. აი თქვენ ადამიანი თქვენ ცხოვრებას დააკვირდით. ადამიანი როგორც კი განაშორება ღმერთს და როგორც კი ადამიანი ღმერთის გარშე ცხოვრობს, აი თქვენ ცხოვრებას დააკვირდით. როცა რაღაც ისე ცხოვრობთ, უღმერთო ცხოვრობთ, როგორ გიტრიალდებათ ეს წელი ყველაფერი, ეს სამყარო და როგორ ცუდად მიდით საქმეები. როგორც კი ღმერთის წინაამდე გახართ, როგორ იგი ყველაფერი დაძაბულია, ყველაფერი ცუდადაა და როგორც კი ბრუნდებით ღმერთთან, როგორი სიმშვიდე შემოდის თქვენს სულში, როგორ მშვიდება შესირული ყველაფერი და როგორ ლაგდება შესირული ყველაფერი. ესეა, ეს ადამიანები ამ დრო დაუპირისპირდნენ ღმერთს, ოღონდ ბოლომდე მატერიალურები გახდნენ, ბოლომდე და მიწერები, როგორც კი ხდა ეს მიწა დაუპირისპირდა მათ. და რამხელა რაღაცები ხდება, წარმოიდგინე აგერ ჩინეთში რამხელა ეპიდემია ისე გავრცელდა, საშინელება და ადამიანები ვერ ერევიან ამას. იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის ჩვენი ცოდვების შედეგი. ადამიანმა ღმერთი დაივიწყა. ადამიანი დაუპირისპირდა ღვთისმცნებას. ადამიანი დაუპირისპირდა ქრისტეს. ქრისტეს წინააღმდეგ წავიდა ადამიანი. ღვთისმცნებების წინააღმდეგ წავიდა ადამიანი და ბუნებაც ბუნებრივად დაუპირისპირდა. გახსოვთ აი ადამიანის შემთხვევაში. ადამი სანამ ცოდვაში ჩავარდებოდა, ადამი დაევა სანამ შეცოდავდა, მას ყველა ცხოველი ემორჩილებოდა. მას წელი სამყარო ემორჩილებოდა, ბუნება ყველაფერი ემორჩილებოდა ადამიანს, იმიტომ რომ ყველაფერი ღმერთმა ადამიანს შექმნა. მაგრამ როგორც კი ადამი ცოდვაში ჩავარდა და როგორც კი ადამი დაეცა ცოდვაში, იმ წუთშივე მას ბუნება დაუპირისპირდა, იმ წავშე დაუპირისპირდა, ცხოველები უკვე მის წინააღმდეგ წავიდნენ, უკვე შეიძლება გარეული ცხოველი მას თავს დასმოდა უკვე, დაეგრიჯა ადამი უკვე. ადამიანს რომელსაც ემორჩილებოდა ცხოველი რამოდენიმე დღის წინ, იმ შეცოდების შემდეგ ის ცხოველი დაუპირისპირდა ადამს. აი თქვენ გახსოვთ აი წმინდანებთან როგორ არის? წმინდანები როგორ იმორჩილებენ ცხოველებს? აი რამდენი მაგალითია ხო? აგერ დათვი ემსახურებოდა, მგელი ემსახურებოდა წმინდანებს და არეკარებოდნენ. წმინდანებს ცხოველები არეკარებოდნენ, თუ ღმერთი არ დაუშვდა მათ ზიამეს. რამდენი შემთხვევა როდესაც ლომებს მიუშვდნენ წმინდანებზე და ეს ლომები, მშიერი ლომები წმინდანზე არ იწევდნენ და არ ჩანდა წმინდანებს. მაგრამ მე ღმერთის დაშვები თუ ღინებდა, მე უკვე ღმერთის დაშვებით მიდიოდა ეს ცხოველი მასზე. თუ უკვე ღმერთის ნებით ის უნდა წასულიყო, აი უნდა ესე უნდა მოწაიმროდა წასულიყო ღვთის წინაშე, მაშინ ზღავში გამეხდებოდა ხოლმე. ამიტომაც არის, რომ ადამიანმა თუ საკუთარი სული არ განიცმინდა, არ იფიქრა იმაზე, რომ შენ აქ ამ ქვეყნად დროებითი, შენ აქ სტუმარი ხარ ამ ქვეყნის, შენ აქ დაიბადე იმიტომ და ხარ იმის, რომ შენ დროებითი ხარ, აქ იცხოვრებ 100 წელი, 110 წელი, 50, 60, 25, 15, 1 დღე, 2 საათი, 3 საათი, 30 წელი, არ აქვს მნიშვნელობა რამდენი წელი ცხოვრობ. შენ აქედან მარადიულ ცხოვრებაში უნდა გადახვიდე. შენ სიკვდილს დაქვემდებარებული არა ხარ, შენი სული სიკვდილს დაქვემდებარებული არა. შენი სხეულია სიკვდილს დაქვემდებარებული, მაგრამ სული ადამიანის არის უკვდავი. და შენ როგორი ცხოვრებით და წესით იცხოვრებ ამ ქვეყანაზე, ისეთ ადგილს დაემკვიდრე. შენი ცხოვრება აქ წმინდა, ცუფთად, ღვთისთვის სათნოდ იცხოვრებ, მაშინ დაემკვიდრე მარადიულ ცხოვრებას ამ ქვეყნიდან გასვლის შემდეგ და მარადიულ სიხარულს დაემკვიდრე, იმიტომ რომ იქ გარდაცვალება აღარ არსებობს. იქ ადამიანი აღარ კვდება, იქ უკვე ადამიანი არის მარადიული, სული უკვდავია და მე ეს უკვდავი სული უკვდავ მდგომარეობაში გადადის, მარადიულ ცხოვრებაში გადადის ეს სული. და ან მარადიულ ტკილში გადაიყვან ამ სულ შენი ცხოვრებიდან გამომდინარე,
ან მარადულ სიხარულში გადაიყვან შესულს. ეს ყველაფერი არის შენზე დამოკიდებული, შენ ამ ქვეყანაზე როგორ იცხოვრებ. ძალიან ძნელი ადამიანმა თუ საკუთარი თავი არ აიძულა, თუ ადამიანმა საკუთარ თავს არ მოთხოვა, ეს ხორცი ძალიან გუნავს ხოლმე სულს. ეს ხორცი ძალიან ძლიერია, სულზე ძლიერია. თუ ამ ხორცს გასაკანს მიცემ და ამ ხორცს თუ გაუშვებ, ეს ხორცი შეგიჭამს სულს, გამოჭამს სულს და ბოლომდე დაგინადგურებს სულს. დააქვემდებარებს ეს ხორცს სიცილას გზამს, აი ბოლომდე დააქვემდებარები საკუთარ ხორცილ ვნებებს, აზრებს, ფიქრებს, აი სიტყვა ვნებას დააქვემდებარებს, ხო რა არის ვნება, რომელიც გვნებს და გაზიანებს. და დაემორჩილები ამას, დაემორჩილები ამ ქვეყნიურ აზროვნებას, მიწიერ აზროვნებას დაემორჩილებით. აი რამდენი შემთხვევა მაქვს, აი ქრისტიანები ეკლესიურები არიან, ადამიანები ეკლესიაში დადიან და ღმერთს საერთოდ ვერ ენდობიან. ღმერთის იმედი არ აქვთ. იცით, აი ღმერთს ვერ ენდობიან, იმედი არ აქვთ. აი გამეჭირდება მერე, მომშვირდება, მომწყურდება, ესე ვიქნები, თუ ამას არ გავაკეთებ, თუ ესე და ღმერთს აცალე. ღმერთს აცალე, ღმერთს დაუთმე, ღმერთი მოგხედავს, ღმერთი მოგივლის. არასებო შენ ღმერთს მიენდო და ღმერთმა შენზე არიზნოს. ის გაჭირებაც, რომელიც შენზე ეშვება, ღვთისგან დაშვებული ეს გაჭირება და მადლობა ღმერთს ამ ყველაფრისთვის. ათასი მადლობა ღმერთს გაჭირებისთვის, ტკივილისთვის, სიხარულისთვის, ყველაფრისთვის ღმერთს მადლობა უნდა შეწიროთ. აი ჩემის მახსენდება, ცოლი რომ მომხავდა და დაუფირე ოჯახში შექმნა, არაფერი არ გამაჩნდა. აი საერთ არაფერი და ზუსტად ჯვრისწერის დღეს ჯვარო დავიწერე, მაშინა ჯიბეში ფული არ ვიდა, როგორ გავიდე ახლა დღეს რომ მომახსენდება, ძალიან მიყვრის, მაგრამ მაშინ ესე. აი რა და რომ დღეს მაჩვიდეს და ერთ-ერთი ჩემი ახლობლის, ჩემი მეგობრის დედა იყო, შეხვდით მომდა ჯვრისწერაზე. და იმან მაჩუკა 100 ლარი და ეს იყო თელი ჩემი ფული, ჯვარო დავიწერე. იმით ავთმელი ბათუმში, წარმოგიდგენთ, აი არაფერი არ გამაჩნდა და არც სახლი არც აი, მაგრამ ღმერთმა ნენელა ყველაფერი გამოაჩინა. მე ჩემ ცხოვრებაში ერთი დღეც არ მახსოვს მსგავსი. ერთი დღეც რამე მჭირდებოდეს, რამე იყო საჭირო და მეს არ მქონოდა. ეგეთი დღე ჩემ ცხოვრებაში არ ყოფილა არასოდეს. გონია ყოფილა თუ შივრები, გონია უძიმეს მდგომარეობას, გაგვივლეს რაღაცა, მაგრამ არასოდეს მერც არ დაუტოვებდა. ის რაც აუცილებელი იყო, ღმერთი მას სულ გვაძლევდა. და არასოდეს შენი ოჯახი და არც ერთი თქვენგანის ესე არ დარჩენილა. ის გაჭირებასაც ღმერთი იმიტომ უშვა, რომ გაჭირების ფასი იცოდე. რო გაიგო რა არის გაჭირება, ღმერთმა არის ის შენ რა გჭირდება, ღმერთზე კარგად ვინიც ის. მაგრამ შენ უნდა მიენდო ღმერთს, უნდა აცალო ღმერთს, აი თელი პრობლემა რა არის, იცით, აი ადამიანები დადიან ეკლესიაში და ღმერთზე მინდობა არ აქვს. ვერ ენდობიან ღმერთს, საკუთარი გონებით საზრავენ, საკუთარი ფიქრებით საზრავენ, იცით და თუ ამას არ გავაკეთებ, მე ესე ვიქნები, თუ ესე არ იქნება, მე ესე იქნება და ესე არ არის. ღმერთი რაღაცის გამო ამას შენზე უშვებს. ამ გასაწესად და შენ ამ ყველაფრის დათმენას სწორად უნდა ისწავლო. და მე ძალიან გაიზრდები, აი პატრიარქი სულ ხშირად მახსენებ ხოლმე ამას, მაგალითი ამ ყველაფრისა. როგორ უნდა მოითმინო, როგორ უნდა დაითმინო, ამხელა ბრალდებები, ამხელა ცდის წამება, ამხელა ტკივილები, როგორ უნდა გააკეთოს ყველაფერი. ამის მაგალითი არის პატრიარქი. სულ მინდობილი იყო ღმერთს, რო გახდა პატრიარქი, ღმერთს მიანდო თავისი პატრიარქო. ღმერთს მიანდო და აი როგორ წამოვიდა ყველაფერი, როგორ წავიდა მეთექი მისი ცხოვრება. ესე ცხოვრობდნენ წმინდანები, ღმერთს ენდობოდნენ და ღმერთს ამდობდნენ საკუთარ ცხოვრებას. და მე იცოდეთ, რომ ყველაფერი თქვენ ცხოვრებაში სხვანაირად იქნება. თუ ღმერთს მიენდობით, ტკივილსაც სხვანაირად დაითმეთ და სიხარულსაც სხვანაირად აიტანთ. იმიტომ რომ ყველაფერს უნდა დათმენა, ყველაფერს, აი სიხარულსაც კი დათმენა ჭირდება და სწორად მიღება ჭირდება. განსაცასაც სწორად მიღება ჭირდება. და იცით, ყველაზე ეს არის, აი სიხარულის გამზიარებელი ძალიან ცოტა ადამიანია. გაჭირება შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანის გვერდზე დაგიკეთ, მაგრამ სიხარულში, შენი სიხარული ვიღაცას მოუყე, ესეთი ადამიანი შეიძლება იყოს ძალიან ცოტა თქვენს ირგვლივ. და გაჭირება შეიძლება ბევრს მოუყე და სიხარულს ყველას ვერ უყვებ, იმიტომ რომ აი რამდენს უყვებ, მამა ამობა ვერ უყვებ, იმიტომ რომ ნეშინია რომ ეს საქმე არ ჩამეშალოს. ვერ უყვებიან სიხარულს, ვიცით, რომ სიხარულსთან შური ახლავს. მაგრამ განსაცას შური არ ახლავს. მოუთხა ადამიანს, რომ მე ჩემ შულს ან ჩემ ახლობელს ეს დაავადება დაემართა. ის არტყვის მე რა გვარ დაემართავ ესაო. არტყვის ამას, მაგრამ ისო შენი შვილი წარმატებულია, შენი ოჯახი წარმატებულია, იქ უკვე შურია და ამიტომ ძალიან ძნელია და შური არის ერთ-ერთი მომაკვდინებელი ცოდვა. შურის გამო
დაეცა ეშმაკი პირველი რაც მას დაემართა ამ პარტავნები ცოდიშები ნუ შური შეშურდა ღმერთი შეშურდა ამ პარტავნებას ჩავარდა მანაც მოინდომა ისეთივე როგორიც ღმერთი იყო თვითონაც ესეთი მდგომარეობა მოინდომა და ამიტომაც მოხდა მისი დაცემა მერე შურის გამო ეშმაკმა დასცა ადამი იმიტომ რომ ვერ ეგუებოდა ადამის ბედნიერად ყოფნა რომ ხედავდა რომ ადამი ბედნიერი იყო და თვითონ რომ ესე იყო შურდა მაგის და შურის გამო დაუპირისპირდა ადამს და ჩააგდო მერე ამ ცოდვაში შურის გამო პირველი მკვლელობა დედამიწაზე პირველი ცოდვა ადამის დაცემის შემდეგ პირველი მკვლელობა შურის გამო მოხდა წარმოიდგინეთ კაენ შეშურდა აბელის აბელისნაირი გახდომა კი არ მოვიდა აბელისნაირი გამხდარიყო და თვითონაც ესე რომ გულით ემსახურა ხტისა ეს კი არ მოვიდა რომ საკუთარი თავი შეეცვალა შეშურდა და ის მოკლა მოკლა საკუთარი ძმა ადამიანები როგორ არის როცა ადამიანი თვითონ ვერაფერს ვერ აკეთებს, არაფერი არ შეურედა, თვითონ აღიარება არ აქვს, ხალხს არ უყვარს, მათთვის არ წემენ. მერე შურს და მერე იმას უპირისპირდება, მერე იმას ლანძღავს, აგინებს რომ თავისი თავია, ესე მაინც არ მოაჩვენებს, რომ ის ეს ადამიანი არავის არ ჭირდება ცხოვრებაში. ვერავინ ვერ დაგინახავს, არავის არ ჭირდება. ამიტომ უნდა დაუპირისპირდე რომ მერე შენ აღიარდო რომ შურია ყველაფრის აი, ყველაფრის სათავე, ყველაფრის ბოლო არის შური. ყველა ცოდვის აპარტავნება და შური ეს არის რასაც ადამიანი იღუპება რასაც ადამიანი სწოვს და ღმერთმა შეგვაძლებინოს ამ შურზე გავემარჯოთ ღმერთმა შეგვაძლებინოს რომ ღმერთს მივენდოთ და ღმერთის მინდობა ვისწავლოთ და ღმერთს რომ მიენდობთ დაიჯერეთ თქვენი ცხოვრება იქნება სასწაული იცით როგორ წინწავა თქვენი ცხოვრება იცით როგორ აი სხვანაირები გახდებით როგორ დაავადდებით ღმერთს თქვენ შიგნით სულში და გულში ისეთი სიტყვა შემოა ვერც კი წარმოიდგინოთ ვერც კი წარმოიდგინეთ ისეთი ნეტარება ღმერთში და ესეთი სიხარული ამა ბელთქვენ დღეს გამგიცდიათ ღმერთში სიხარული ესაც აი ანაღმის ღერო დგება ან ზოჯერ არის იმ მომენტურცა სულში შემოდის შენ სულში ეს ღმერთის სიტყვა იღრება და ესე შემოდის და შემოდის ეს სიტყვა და არაფერი არ გინდა კიდე რომ გუშინ ერთ-ერთ ოჯახში ვიყავ ჩვენი მრევლია საოცარი ოჯახი არ ვიცი ეს აი ღმერთს მინდობილი 4 შვილი ყავს სამ ოჯახს და 4-ვე საკესო ზედზე გაჩენით ან საკესოთი ზედზე და არასო იმათაც სახლი არ ქონდა დარაფერი და ესე აჩენდა ამ შვილებს და ბადდა ამ შვილებს და საოცარი ესე იგი ბოლო დღემდე მე აქ ტაძარში იდგა ხოლმე მეცხრეთვის ბოლო დღემდე ესე და აქედან მიხალოდ ეს ამ შვილები არ ქონდა და ნიმწუჩივე მე 40 წელი იყო ტაძარში მოდიოდა ნიმწუჩივე და თელი ოჯახი ყველა ბავშვი ტაძარში გაზარდა ეკლესიაში გაზარდა თელი და იცი რა სამბობ და გუშინ სახლში ვიყავი მას სტურა და საოცარ ამას გვეუბნებოდა რომ მამო აი ვერც კი წარმოედგენთ ოდესაც ვიდიო რომ სამშობლო არაშია ღმერთს აი ეს გვერდზე გძნობ ხედავ მოცდა მეშინია რომ ისკენ გავიხედო ისევ გძნობ ღმერთის სიახლოვეს შემთანო ისევ გძნობ რომ ვიციო ყველაფერი კარგად იქნება და ვიცი რომ ღმერთი აგერ აი გვერდ აქ აკვაყავს გვერდ მეშინიაო და ვიღაცები რო არიან რომ სამშობლო არაშია ექიმები ისინი ხო ეთის უმოს გავინე რომ მარტო ესე ღმერთთან დავრჩიო რაღაც აი იმდენად სიხარული მაქვს ღმერთში და იცით ეს რამაგარი შეგრძნება, როცა ღმერთ შენში გრძნობ და ამას იცით შეგრძნობ წმინდა და მართალი ცხოვრებით. სუფთა ცხოვრებით, არა განკითხვით, არა ვიღაცების ლანძღვით, გინებით, ამით ღმერთი შენ გულში ვერ დაიბრუნებს. ადამიანი, რომელიც ვინმეს ლანძღავს და აგინებს და განეკითხავს, მის გულში ღმერთი ვერასოდეს ვერ იქნება. გამორიცხულია ადამიანი, რომელიც სხვის ცხოვრებას განჯის და სხვის ცხოვრებაზე საუბრობს და სხვისი გამკითხველია, მის გულში ღმერთი ვერ იქნება. ღმერთი ცივის გულშია, ვინც არის სუფთა, ვინც არის წმინდა, ვინც არის მართალი, ვინც მე მანახე წმინდანები, რომლებიც ადამიანის ცხოვრებას არჩევენ. ერთი, აი, ერთი მაგალითი შეიძლება უნდა დაასახელოს, რომელიმე წმინდანი ვინმე ცხოვრებას არჩევა. ზოგადად ცოდვებზე წმინდანები საუბრობენ, ცოდვის სიმძიმეზე, მაგრამ პიროვნებებზე არასოდეს არ საუბრობენ. წმინდანები ესეთები არიან. არასოდეს პიროვნებებს არ ეხებიან. და აი სიწმინდე და ამ გოგონას ამ ჩვენ მრევლს აი სწორად ეს განცდავს. აი ბავშვები წარმოგიდგენ, შარშან შობის ღამეს რამოდენიმე თვის იყო პატარა ნინო მეოთხე ბავშვი. და ამ ბავშვთან ერთად თელი შობის ღამე ერთად გულზე იდგა და არ განძრეულა. თორთო ბავშვთან ერთად ამ სიცივეში ამ ყინვაში და თელი წირვა იდგა. უფრო გადაამცველებავ თავზე მოსმენ რომ ბავშვი როგორ მოიფანეო და როგორ დააყენა სიცივეში წირვაზე. აი ყველაფერს ადამიანს თავის მოგრა. ამხელავ მას წმენავს, იცით რომ მიშუს არაფერი არ დაემართება, რატომ იცი? ღმერთის სახლში დგას მისი შვილი. და შობის სახურებაზე მოიყარა მას საკუთარი შვილი. და არაფერი არ მოხდება და არც არაფერი არ მოსმენთ. ნათლობს, თუმცა ვატარებთ ხოლმე ყინვაში, ცივეში. არ არსებობს
რო ადამიანი გაცივდეს. აი წარმოიდგინეთ, ადამიანები შედიან მდინარეში. მოდი თაბა და დღე შედით ამ მდინარეში. დასაცმლიან და მე გამოდი ამ ყინვაში და ნახოთ რა მოუვა ადამიანს. აბა შედი, ისე შედი, ნათლისღების გარეშე. მეორე დღეს, მესამე დღეს შედი მდინარეში. დასაცმლიან და მე იქიდან გაყინული მე საში წადი. რამდენ დაავადებას აიყიდე. მაგრამ ზუსტად ესაა წმენა და აი ამ წმენას ადამიანებს უშია. აი ამ წმენას ადამიანებს უნდა გურებენ და ეს წმენა დასაცინი გახადეს დღეს. მერფა დაგმოცოთ, მერფა გაგახავთ და ის კურთხევა, წყალობა, მადლის ხეთერ არ მოგსაცეთქე და გასამი. დიდი მადლობა ყველას, რომ ესე მოდიხართ საფურებაზე ამ სიცივეში, ამ ყინვაში აქ გახართ საფურებაზე და მერფა თუ თეორიულ გადაგანის ხურება დაუცოს. თქვენი ოჯახი გაუცოს მერფა და დისიკეთე, წყალობა და მადლი არ მოკლებოდეთ. ამინ.